მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს მოყვარულებო. ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული, ძალიან პოზიტიური, ძალიან კარგი, ძალიან მაგიური. Da, ვისაუბრებთ ასეთ თემაზე, რას მოგიტანთ კონკრეტული პიროვნება მასთან ურთიერთობა, რამდენად არის შანსი რომ თქვენ გაგაბედნიეროთ ამ ურთიერთობამ. ნახოთ, რამდენად არის შანსი რომ ერთად იყოთ და გაგაბედნიეროთ. Შეხედოთ. Როგორ გხედავთ, ნახოთ აბა. Tarchit videos bolomde, miguret misminet, shelba tkveni qotis adamiani, vizedats rezonirdeba es informatsia. Shelba tkveni qotis adamiani, vis tskhorobasats miesadageba es informatsia, vnakhot. Rogor khedavt tkven ertat, ekhla. Amovida პირველივე არკანი თქვენი პარტნიორი, ნახეთ. Ეს არის შეყვარებული მამაკაცი თქვენზე. Აბა ნახოთ მის გვერდით რა მოდის. Როგორ გხედავთ თქვენ ერთად? Საღამოს გზა. Რაღაც მიღწევები. Საინტერესოა, ხო? Ეს პიროვნება თქვენთვის აი ერთგული მეგობარია. Მას უყარხართ. Ეს არკანი ასოცირდება დიდ ბედნიერებასთან. Თქვენც ბედნიერი ხართ და ისიც ბედნიერია. Ნახეთ რა მიყურებს კიდევ აქ? Აი, ესეც ტუზის მონეტები. Ეს არის დიდი ბედნიერება, დიდი, ასე ვთქვათ, გასხივოსნება, ხო? Ტაროში და ორაკულში ეს არის ყველაზე ბედნიერი, ყველაზე წარმატებული, ყველაზე მხიარული და ყველაზე პოზიტიური არკანი. Ორივე ერთად, ეს არის დიდი ბედნიერების მომტანი. Ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში ბედნიერების მომტანია. Ნახოთ გავაგრძელოთ აბა. Გავაგრძელოთ შემოკარგებო. Პრინციპში შეიძლება ეხლაც კი დასრულდეს აი ეს გაშლა, მაგრამ მაინც შევეკითხოთ. Რამდენად გაუფრთხილდებით ამ გრძნობას, ნახოთ. იმიტომ რომ ურთიერთობას გაფრთხილება სჭირდება. ხო? გამეთანხმებით ალბათ. ურთიერთობას სჭირდება გაფრთხილება, მოფრთხილება. Მოფრთხილება და გაფრთხილება. Ну, სასწაული არკანები ამოდის. Ისევ და ისევ ამოდის. Ნახეთ, დიდი ბედნიერება და ამ ბედნიერების, ამ ურთიერთობის პარალელურად თქვენიცით რომ განვითარდება ფინანსური კეთილდღეობაც. Წარმატება მოდის ფინანსური თქვენკენ. Ну, არ ვიცი, სასწაულად აი ეს ახლო პერიოდი შეიძლება ამ წლის ბოლო და მომავალი წლის დასაწყისში. Ну, რაღაცა დიდი კარგი ცვლილებები იწყება თქვენ ცხოვრებაში. Ნახოთ, ეს ასე გამოგავდოთ, აი ესე და შემდეგ განვავრცოთ ახლა ეს ინფორმაცია. ბედნიერება, პირადული ბედნიერება, როგორ ჩანს. პირადული ბედნიერება. Და იქვე წყალქვეშა დინებებიც ნახოთ, ხო? პირადული ბედნიერება ნახოთ ჯერ. Ირადული ბედნიერება ნახეთ. აი. ამოდის. Სახლი, ოჯახი, ფუძე. ნახოთ შემდეგ. მესამე პიროვნება ვინ არის? Мамаკაცი. ვინც წინააღმდეგია ამ ურთიერთობის? Თქვენი და ოჯახების. Ეს პიროვნება. თქვენკენ არის ვინმე? მესამე პიროვნება, რომელიც უშლისხას დაოჯახებას, თქვენს დაოჯახებას. Ეს როგორც წყალქვეშა დინებები ისე გამოჩნდა. იმიტომ რომ ეს ბუნებრივი ამბავია. ბედნიერების, როცა დიდი ბედნიერება ჩანს ტაროში, ფინანსური ბედნიერება, პირად საკითხებში ბედნიერება, პარალელურად აუცილებლად ჩანს ხოლმე წყალქვეშა დინებები. Მოშორნე ადამიანები, ბოროტი ადამიანები, ვისაც არ უნდა რომ იყოს ვიღაც ბედნიერი, აი ამაზე ზოგიერთი ცუდად ხდება, რომ უნდა შეურჩავონ ხელი აუცილებლად ბედნიერებაში. Ნახოთ აბა წყალქვეშა დინებებს როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში, ნახოთ. Ნახოთ როგორ ხედავს, ამოვიდა ორი არკანი.
Alcoșa din ebebi. Ce mă gargebo? Ara vinde ara peri ara se bobs. Rund kven heli și gishalot. Catre not. Ai. Ai ese gamoi horeba. Is alcoșa din ebebi tski. Didi si varuli. Dau jaheba tkveni. Ai nahet. Apa vnachot erti, es rodis mohteba. Cels tu momoval cels. Cels tu momoval cels, nachot. Celis bolonde, nu darcha raga cota khani, ho, ramdeni metve. Da vnachot aba. Cels mohteba es bednireba tu momoval cels. Aket geni gos, levandeli celi. Aketi jos, mama valitzele. Ai ese. Ragatsa barieri chans, tore tken upro adre moxteboda tkeni daojakheba. Ai nakhet. Ai, ragața barieri, chans. Mengoni finansuri, carierul barieri, imitorul sam urebi, sam ura, ism scenariari, sam ura. Sam ura nișnaus finanseps, armatebas, da carierul insulas, da ainahet amis mere ugue, ragața barieria, ai seti romeli, romelzat șezlipto gadala hot, kibatona, gadala haftan barieri, da mere ugue chans, ai scamutareba, corține bisbegedi. Ogesmit. Ესე იგი წელს, წელს იქნება ცოტა პრობლემები. Ამასთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ ერთი მომავალ წელს. Როგორ ხედავს ამასთან დაკავშირებით? Მომავალ წელს. Მომავალ წელს. Momoval cels chans eseti gasuptaveba imi sivrcis tkveni karmuli energoinformatsiuli velis gasuptaveba zalyan iseti negativuri informatsiebisagan da nakhet sociumi adamianebi iqeben tkvenze tkven orze saubars sheliba tkos tkveni tkveni tema ikneba tkveni akhloblebistvis pirveli salaparako da sajorao vnakhot aba ra aqt sajorao Rauk tsajorao, apo vnakhot erti shevekitkhot. Rauk tsajorao. Qavt moshurne adamianebi, moshurne adamianebi, romeltats ar undat rom ai es pirovneba, ai es mamakatsi tkvens gverdit iqos. Kipikriat amaze? Arian moshurne adamianebi. Ერთ-ერთი არის მამაკაცი. Მაგრამ მიუხედავად ამ წინააღმდეგობისა, მიუხედავად ეს პიროვნება ჩანს ძალიან, როგორ იცით, აი თავის სიტყვის პატრონი. Აი თავის სიტყვის პატრონი. Და ვნახოთ აბა რა სიზავს ეს პიროვნება. Როგორ მოიქცევა? Როგორ მოიქცევა ნახოთ. Წყალქვეშა დინება და ის პიროვნებები ნახოთ ერთი როგორ გამოჩნდებიან. Წყალქვეშა დინებები და ის პიროვნებები რომლებიც გამოჩნდებიან როგორც ჩანს აი მოშურნე მხარე. მოწინააღმდეგე მხარე ნახოთ აბა როგორ ჩანან. Რამდენად ძლიერია მათი ენერგეტიკა. Მათი უარყოფითი ენერგეტიკა რამდენად ძლიერია. Აქ ჩანს ერთი პიროვნება რომელიც მამაკაცი ახალგაზრდა მამაკაცი და გოგოც რომლებიც ეცდებიან რომ თქვენ შეცდომაში შეგიყვანოთ ეცდებიან რომ რაღაცნაირად მოგატყუოთ არ დაუჯეროთ არავის შეიძლება ესენი დაატრიალებენ რაღაც ისეთ ცუდ ინფორმაციას თქვენს პარტნიორზე რომ თქვენ აღარ მოგინდეთ მასზე დაოჯახება ხო გესმით მასთან ყოფნა აი ესეთი ინფორმაცია
mat oara gatsi chans. Da tkuen gjera tsvata shorzan pironebis. Etsdebian. Ar vitsi eseni vinarian, sheileba ეს შეიძლება იყოს ძალიან სიძე, ან მოკლედ რაი რაღაც ოჯახის წევრი თითქოს, ან შეიძლება უახლოესი სამეგობრო, ვისაც არ უნდა, რომ თქვენს გვერდით იყოს ეს პიროვნება. Აი, ეს ეხება დაოჯახებას. Აი, ეს საკითხი. Მე მგონი თქვენ გეცოდინებათ ეს ორი ადამიანი, ვისედაც არის საუბარი. Არ შეიძლება არ იცოდეთ. Გადახედეთ თქვენ სამეგობროს. An ojachis წევრებს natisaobas uprosvat ojachis წევრები, aba vnahot ojachshi ras pikroben. Ojachshi ras pikroben tkvens rcheulze vnahot. Ojachshi ras pikroben tkvens rcheulze da randomnat surt rom tkveni rcheuli tkveni meore nakhivari iqos. Ojachshi ras pikroben. Ojachshi gaqopili azrebi. Nazili picrops rom, șemu parulia spirovne pataragața surs, dar nazili ki picrops ta uharia rom azeti pirovne bat quen squirtit. Ogesmit, amitom azet ponzet quen daugdet urimas romilist quen sgultan achlosaris. Ogesmit. Vnahot, vnahot rogori energie vitrialeps amurtier tobashi, quen sada mas choris. Ხელშემწყობი ენერგიები, ხელშემწყობი პირობები ვნახოთ. Კი, ეს ჭორაობა და ეს მითქმა მოთქმა ზურგს უკან საუბარი უარყოფითად მოქმედებს თქვენზე, ძალიან უარყოფითად მოქმედებს თქვენზე. Იმდენად რომ ეს თქვენი პარტნიორი არის მშვიდი ბუნების და არ მოსწონს ეს ყველაფერი, რაღაცა მომენტში ფიქრობს რომ გავიდეს ამ ურთიერთობიდან, მაგრამ არ დაუშვათ, რომ აი აქ რაღაცა სისუსტე გამოიჩინოს. Ვნახოთ აბა, რამდენად კეთილის სურველი ენერგიები ტრიალებს თქვენ ირგვლივ. Კი, როგორ არ არიან ადამიანები, რომლებიც კეთილის სურველები არიან, აბა ყველა ბოროტი ხომ არ იქნება და მოშორნე. Თავდება ჩემო კარგო თქვენი მარტოობა. Ai nahet, tkveni martoloba mtavrdeba da tkvens survils, tkveni survili ganhortsieldeba. Es erti. Aba nahot kidev davadasturot es tkveni ertat qopnis perspektiva. Zalyan kargi ambavi modis tkvenken. Finansuri mkhardajerats chans qvelanairat. Nahot. Urchanhart. Nu rătcam eu de aici. Și el va megobar da cargot. Megobar da cargat. Tu când ai am să gătești da cafșirep. Tu cu agargirit. Tu când așteți megobari, da n-am dulat da cargat. Ce am oi șorep de tavitan. Ai gădis că de vătăs megobari. Da tu când ierta tropna. Ai amovita. Ai samiargani. Da uștișet evna de samparos. Tanat coma. Ai. Samparos tanatkoma. Ეხლა ნახეთ, ეს ყველაფერი შევაჯამოთ ეხლა. Დაოჯახების თემა, სურვილის ასრულება და სამყურები. Სამყურები წამოვიდა როგორც კარიერული წინსვლა, პირად საკითხებთან ერთად, ერთ სინქრონში. Მოკლედ, ბედნიერება მოდის, აი მრავალმხრივი რა. Ფინანსური გამარჯვება, კარიერული გამარჯვება, წინსვლა, წარმატება და ასე შემდეგ, ჩემო კარგებო. Ისეთ რა ამდენი რამე, ამდენი მოვლენა, რაც მე ახლა გითხარით, წლის ბოლომდე ვერ მოხდება. Წლის ბოლომდე უფრო ხალხი იჭორავებს, ილაპარაკებს და ეს ამბავი უფრო მომავალი წლისთვის მოხდება, ჩემო კარგებო. Ასე რომ ბედნიერება გელოდებათ, შეინარჩუნეთ ეს ურთიერთობა მაქსიმალურად ეცადეთ და თქვენი პარტნიორი გაამხნევეთ. გაამხნევეთ, რომ არ მოხდეს აი ამ რაღაცა ჭორიკანა ბოროტი ადამიანების ენების ზეგავლენის ქვეშ. Აი ეს ეცადეთ. ისერნეთ ერთად ტკბილად სიყვარულით გაგებით იყავით ერთმანეთთან და გისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. Აი ეს იყო საჯარო გაშლა თქვენთვის და ვისაუბრეთ რამდენად ბედნიერების მომტანია ის კონკრეტული პიროვნება, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა.
Ese. Aici ce mă gargebo, tkoi nirceuli, martalia, nu viraceps armosont, magram tavaria, tkoi ntvisari misahebi, tkoi nmokconta, petnirea, tkoi sunt tavsa, zero, esarim tavari. Ai să-ți sajaru gașla, mi-i vedea mucoia. Da, sruda, asutcat, visați mucoi surubat personal, urat arus gașla și ghidzile, da, mi-i reco, da, mi-i mesijot. Ce mi-i telefonis numeria? Hutic hrac hra, hutic vidi și vidi sami od hisami, vimeureb hutic hrac hra, hutic vidi și vidi sami od hisami, da, mi-i reco, da, mi-i mesijot. Da, od quattro sati, da, tkoi ntvis gavshalo, da, od tkoi nsavi, și ghid hobze, tkoi nive, chartulovit. Am informații, tkoi niknebit gaptele buli, anu și iarahe buli. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, შეგიძლიათ დამირეკოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.